მომშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენ თარდაიდარდოს და ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. სულ წარმოგიდგინოთ აი ახლა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ეს გახლავთ ჯგუფი შარა, რომელსაც კარგად იცნობენ და უყვართ საქართველოში და არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღმაც. სწორედ ეს ჯგუფი იქნება დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, საღამო მომშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. დიდი მადლობა პირველ რიგში ის რომ აი ეს სრული შემადგენლობით გვესტუმრეთ, ეს სტუმრეთ არ დაიდარდოს და ნუ ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, როგორც ხვდებით, ახლა ვინც გვიყურებს, ანუ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე და რადიო არ დაიდარდო და დღეს გვექნება მოკლედ ცოცხალი შესრულება, რაც თორია დაპრემიერდება ახალი სიმღერა, რომლითაც ჯგუფი გვესტუმრა და პირველ რიგში მოდით, როგორც უკვე გადაცემის საწყის აღნიშნე, ესე იგი თქვენ არამარტო პოპულარულები ხართ საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღმაც, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გასვლითი კონცერტები არის და სად იყავით, რომელი ქვეყნები მოიარეთ და რამდენად მრავალფეროვანი არის თქვენი პროგრამა თითოეულ იმ კონცერტზე, რომლითაც სტუმრობთ ამა თუ იმ ქალაქს. მოკლედ პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ სტუდიას მოწვევისთვის. სტუდიას არაფრის. რადიოს და თაკოს. ვაი. მინდა და მეთქვა რომ ნუ რა თქმა უნდა ჩვენი კონცერტები საზღვარგარეთ იმართება ხოლმე და ჩვენი პროგრამა ძალიან მრავალფეროვანი არის, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩინეთში ვიყავით, ბოლოს რაღაც ორი კვირისინ ჩამოვედით. იმიტომ ღეროდით ახლა ჩინურს ეთერს მიღმა და აქვე არ დამავიწყდეს, ნუ პრინციპში არც დაგვავიწყდება გადაცემის განმავლობაში ის რომ ჯგუფის ხემძღვანელი არის ჭაბუკა ამირანაშვილი, ხომ ასე უნიჭერეს მუსიკოსი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ცემ მე და არა მარტო მე და გავაგზავნოთ საუბარი პროგრამაზე, ნუ გავაკეთეთ ჩინური სიმღერა, რა თქმა უნდა ბატონი ჭაბუკა ამირანაშვილის დამსახურებით ქართული ინტერპრეტაციით შევასრულეთ ორი ჩინური სიმღერა, რასაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა თვითონ ჩინეთში, ახთოვანებულები იყვნენ, მოკლედ აღყვნენ სიმღერაშიც და ცოტა არ იყოს მესოლოს ღეროდი ამ სიმღერაში და მე ეჭვებოდა რამდენად კარგად გამოთქმით ღეროდი ჩინურად და გამოვიდა ძალიან კარგი. და ისე რაზე ღეროდი ხო ისე? კი. უნდა ვიცოდეთ რაზე ღეროდი. კარგი და დღეს გვიმღერე ლაივში ჩინურ სიმღერას თუ არა? რაღაცა პატარა მონაკვეთი მაინც, იმიტომ ძალიან საინტერესო იქნება. აი ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ჩინური სიმღერა. ძალიან საინტერესო. თან მე ვიცი ჩინური და მე მივხვდები ყველაფერს. გაჟღერდება ჩინური სიმღერა ქართული ინტერპრეტაციით, რა თქმა უნდა ესე ქართული იქნება, ანუ ქართული ჩინური. ქართული ჩინური. თან აქტუალურია ხა ჩინეთთან ასე ვთქვათ ურთიერთობები და და იცი მაინტერესებს ეს იყო თქვენი რეგიტ პირველი ვიზიტი ჩინეთში? არა, ნუ ჩინეთის ტერიტორიაზე კი პირველი ვიზიტი იყო და ნუ ძალიან წარმატებულად ჩაიარა ჩვენმა კონცერტმა. არის მონდენო შემოთავაზებებით, რაზეც ჯერჯერობით არ ვისაუბრებ, თუმცა ძალიან წარმატებული იყო ჩვენი გამოსვლა ჩინეთში. ასე ტრადიცია გვაქვს რომ რომელ ქვეყანაშიც მივდივარ, იქაული ადგილობრივი იქაური სიმღერას ამზადებს ჩვენ, რომ პატივისცემა იქაური მსმენელს და სიმღერატია დაიწყო ბათუმი რევაზ ლაღიძის სიმღერა არის. მოკლედ ვისაუბრებ ამ სიმღერაზე, ჩვენს ვერსიაზე, რომელიც ახლა ბატონი ჭაბუკა ამირანაშვილის არანჟირებით, სხვათა შორის ის ტრეკი, რომელიც გაჟღერდება, არის ცოცხალი, ასე ვთქვათ, მანდ ორკესტრი არის და ეს ორკესტრი უკრავს ცოცხლად, აი ამ ანუ MIDI ჩანაწერი არის, ანუ ელექტრონული ხმა არის, ყველაფერი ცოცხალი არის და ძალიან ლამაზად ჟღერს და ფიქრობ რომ ძალიან კარგი გამოგვივიდა და ამას შემდეგ ხმენელი შეაფასეთ. და ჭაბუკას სტუდიაშივე ხდება ამ სიმღერების დამზადება, ხო? ეს ყველაფერი ჩავწერეთ ჩვენ სოფოხალოში სტუდიაში, ბატონ ჭაბუკა ამირანაშვილთან, შემდეგ უკვე მასტერინგში დაგვეხმარა ბატონი ვალერი. გასაგებია. საერთო ჯამში თქვენი პროგრამა რამდე სიმღერას მოიცავს და აი უახლოესი გეგმები როგორია? თუ ვიცით უკვე აი წინასწარ თუ არის რაღაცა გარკვეული კონცერტები ან საქართველოში, ან საქართველოს ფარგლებს მიღმა უკვე დაგეგმილი, სადაც მიემგზავრება ჯგუფი შარა მოცეკვავებთან ერთად მთელი პროგრამით. თელი შოუთი ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, დაგეგმილი არის ძალიან ბევრი კონცერტი, თუმცა უახლოეს მომავალში იქნება ერთი კონცერტი, სადაც იქნება ჩვენი პირველი დისკის პრეზენტაცია და დაახლოებით 13-14 სიმღერა შევასავარაუდოთ ამ დისკში.
ქვეყანას და ქალაქს ჯერჯერობით ვერ დავასახელებ. აა ესე იგი სხვა ქვეყანაში იქნება ამ დისკის პრეზენტაცია და საქართველოში თქვენი გულშემატკივრებისთვის როდის იგეგმება ყოველივე ეს და რამდენად მიეცემათ მათ საშუალება, ანუ სასაჩუქრედ გამოვა ეს დისკები იგივე საქართველოში თუ ექნება საშუალება იმისა რომ შეიძინონ. აა რა თქმა უნდა კომერციული თვალსაზრისითაც იქნება და რა თქმა უნდა საჩუქრის სახითაც ჩვენს კეთილებაზე იქნება და ისე გააკეთე რომ ანუ ჩუქრით ხო აი შეძვისო აქამ შვიდობაო და 13-14 სიმღერაზე არის ასე კი საუბარი. კარგი. ხო და არა მხოლოდ სიმღერა, იქ არის და რამდენიმე ასე ვთქვათ მელოდია, კომპოზიცია, ანუ კომპოზიცია. და ეს ყველაფერი არის ჩვენი, ანუ პროფესორი ბატონი ჯაბუკამიანიშვილის ასე ვთქვათ არანჟირებით და არის თუ არა რაღაც გარკვეული სიმღერები, რომელზეც უკვე მუშაობს ჯგუფი, რაც შეგვიძლია რომ ვთქვათ. დიახ, მუშაობთ რამდენიმე სიმღერაზე, რა თქმა უნდა, გაჩერება შეუძლებელი არის. მუშაობთ და მინდა გითხრათ, რომ ახლო მომავალში ამ ყველაფერს თქვენთან დავაპრემიერებ. მუშაობთ ერთდროულად ორ სიმღერაზე. ძალიან კარგი. მადლობა ჩვენთან მოგზენებისთვის, მადლობა ახალი სიმღერისთვის და პირველ რიგში მადლობა იმ ჩინური სიმღერისთვის, რომელიც გაჟღერდა ჩვენს გადაცემაში.